მოდი დავთვალოთ აი ესეთი ფიგურის მოცულობა. ნახეთ რაღაც განზომილებები მოცემული გვაქვს, თუ დავკვირდებით. მოცემული გვაქვს გვერდების სიგრძეები, რომელიც გვჭირდება, ეს არის 2 სანტიმეტრი, ეს 7 სანტიმეტრია, ეს 12 სანტიმეტრი, ეს 5 და ესეც 3 სანტიმეტრი. ხა, როცა ესეთი ფიგურის მოცულობასთან გვაქვს საქმე, ნუ ეს როგორც ხედავთ, არ არის მარტივი ფიგურა. ლოგიკური ნაბიჯი იქნება, რომ რაღაცნაირად დავყოთ ეს ფიგურა ისეთ ნაწილებად, რომელთა დათვლაც ვიცით. და ყველაზე კარგი არის, რომ დავყოთ მართკუთხა პრიზმებად. და მოდი ახლა მე დავყოფ ამას, აი მაგალითად ესეთი ვარიანტი ავიღოთ. ერთ-ერთი პრიზმა, ერთ-ერთი მართკუთხა პრიზმა იყოს აი ეს. მართკუთხა პარალელეპიპედი უკეთესი სახელია პრინციპში, ამის თუმცა ახლა სულ ერთია ეს. ესე იგი, დავყოთ აი ესეთ, დავყოთ აი ესეთ ფიგურებად. უკანაც მთლიანად გავაფერადებთ მოდი ამ ფიგურას და მე მგონი უკეთ აღიქვამთ. აი უკან ეს რომ გამჭვირვალე იყოს ეს 5, უკან გამოჩდებოდა დაახლოებით ესე. ესე იგი, ეს იყოს ერთი მართკუთხა პარალელეპიპედი ან მართკუთხა პრიზმა, როგორც გნებავთ, იმიტომ რომ ეს ორივე ასინამდვილეში ორივე ეკუთვნის. და მოდი დავთვალოთ ჯერ ამისი მოცულობა. ესე იგი, ახლა რა ხდება? 3 არის მისი, ნუ თქვათ სიგრძე. ეს 7 არის, თქვათ სიმაღლე დავარქვათ და 5 არის სიგანე. ну, ნიშნულობა არ აქვს რომელსაც დავარქვით, მისი განზომილებებია 3, 5 და 7. მოცულობა იქნება ამ განზომილებების ნამრავლი, ხო? 3-ჯერ, 7-ჯერ, 5. 3-ჯერ, 7-ჯერ, 5. სიგრძე სიგანე სიმაღლე. რაღაც აზრით სიგრძე სიგანე სიმაღლე არის ესენი. ახლა ნახოთ, 3-ჯერ 7 არის 21 სტოლი და 21-ჯერ 5 რას უდის? ну, 20-ჯერ 5 არის 100, 1-ჯერ 5 არის 5, ესე იგი ექნება 105. და არ დაგვაუწყდეს განზომილება, ეს იქნება სანტიმეტრი კუბში. იმიტომ რომ თითოეული განზომილება ეს 3, 7 და 5 სანტიმეტრებში არის. და ნუ ეს თეულებიც მრავლდება ცხადი. ესე იგი მივიღეთ რომ აი ამ ლურჯი მართკუთხა პარალელეპიპედის თუ მართკუთხა პრიზმის მოცულობა არის 105 სანტიმეტრი კუბი. 105 სანტიმეტრი კუბი. კარგი, ახლა მოდი აი ეს ამას შევღებო როლოს ფრად ალბათ ან მოვარდის ფრად და მოდი ახლა ამისი მოცულობა დავთვალოთ. აი ესეც უკან დაახლოებით ესე გამოჩნდებოდა. დავთვალოთ ახლა ამის მოცულობა რა იქნება. ნახოთ. განზომილებები ნახოთ რა არის ჯერ. 2 სანტიმეტრია თქვათ სიმაღლეში. 2 სანტიმეტრი სიმაღლეში. 7 სანტიმეტრი არის სიგანეში 7 სანტიმეტრია სიგანეში ხოლო სიგრძეში რა იქნება? სიგრძეში რა იქნება? ვიცით რომ ეს მთლიანად არის 12 სანტიმეტრი, ხო? ეს 12 სანტიმეტრია, მაგრამ მთლიანი გვერდი არ გვინდა ჩვენ, ხო? აი აქედან აქამდე არის 12 სანტიმეტრი. ჩვენ გვინდა 12-ს გამოკლებული აი ამის სიგრძე. 12-ს გამოკლებული რამდენი? 3. ესე იგი 12-ს გამოკლებული 3 იქნება აი ამ როლოსფერი თუ ვარდისფერი მართკუთხა პარალელეპიპედის სიგრძე. ანუ 9. ესე იგი სამი განზომილება გვაქვს. ესე იგი ამისი მოცულობა ვეთი აღნიშნოთ. ტოლი იქნება 9-ჯერ, 7-ჯერ, 2-ის. 9 გამრავლებული 7-ზე და გამრავლებული 2-ზე. ახლა ნახოთ ეს რისი ტოლია. ნუ 9-ჯერ 7 არის 63-ის ტოლი. 63 გამრავლოთ 2-ზე. 63-ჯერ 2 იქნება 126. 60-ჯერ 2 120-ია, 3-ჯერ 2 6. 126 ისევ სანტიმეტრი კუბი. ეხლა ჩვენი მთავარი მიზანი რა იყო ამომცანის? გვინდოდა რომ მთელი აი ამ ფიგურის მოცულობა გავგვეგო. გავიგეთ მისი ორი შემადგენელი ნაწილის მოცულობა, ესე იგი მათი ჯამი იქნება მთელი მოცულობის ტოლი. ანუ 126 სანტიმეტრ კუბს მივუმატოთ 105 სანტიმეტრ კუბი. რას უდრის ეს? ნუ მივყვეთ ერთეულებიდან დავიწყოთ. 5 + 6 არის 11 ტოლი, 1+1 ვიმახსოვრებთ. 1 + 2 არის 3, ანუ 3 ათეული. დავწეროთ ეს უდრის 3-ს. და 1 + 1 არის 2. ესე იგი 231 სანტიმეტრ კუბი მივიღეთ. ეს არის მთელი ჩვენი ფიგურის მოცულობა. ძალიან კარგი. ესეც ასე.